Ба, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევისთვის. დღეს თქვენ ესწრებოდით პლენარულ სხდომას. მე მინდა გაგახსენოთ თქვენი განცხადებები, რომელიც ამ სტუდიაშიც გაგეკეთებიათ არაერთხელ, რომ ნაციონალური მოძრაობის გარეშე არ შეხვიდოდით პარლამენტში. ფეხის შემდგომელი არ ვარ. აი ვახტანგ მეგრელიშვილის ასეთი ფრაზა მახსოვს ერთ-ერთი ჩემი ეთერიდან. დღეს რას ფიქრობთ? ხომ არ გაქვთ უხერხულობა, აი თუნდაც აი ამ განცხადებების და აი ამ პოზიციის შემდეგ დღემდე? მე მგონი თქვენ არ ითვალისწინებთ კონტექსტს. მაშინდელი განცხადებების როდესაც სხვა პროცესი მიმდინარეობს და იმ პროცესის რომელიც ჩვენ ახლა ვიმყოფებით მე მგონია რომ ჯერჯერობით საზოგადოებას ზოგადად აკლია გააზრება იმ შეთანხმების მნიშვნელობის რა შეთანხმება ჩვენ დავდეთ ბატონი შარლ მიშელის დახმარებით და როცა ამას გავიაზრებთ მსგავსი კითხვები არც ხენ არ გაგიჩნდებათ და არც საზოგადოებას მიხვდებით რომ ეს საერთოდ სხვა შემთხვევაა და უბრალოდ კითხვა რომ რატო არ ელოდებით ნაციონალური მოძრაობის სრულად შესვლას ასეთი დოკუმენტის შემთხვევაში ნუ როგორ გითხრათ ძალიან არასერიოზული ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის განცხადება თქვენ შეაფასეთ როგორც დაგვიანებული რატომ თვლით რომ მისი ეს მოთხოვნა მისი ეს წერილი რომელიც გუშინ გავრცელდა ციხიდან არის დაგვიანებული და არ არის დროული მე არ მითქვამს დაგვიანებული მე ვთქვი რომ ჯობდა უფრო ადრე ყოფილიყო მაგრამ ახლაც არ არის დაგვიანებული თქო იქიდან გამომდინარე რომ ეს სწორი გადაწყვეტილება ეს შევაფასე როგორც სწორი გადაწყვეტილება დაგვიანებული თუ ანუ ოდნავ დაგვიანებული იქიდან გამომდინარე რომ საბოლოო ჯამში ეს შეიძლებოდა ციხიდან გირაოს მეშვეობით გამ გირაოს ნაწილს გულისხმობ თქვენ ამაზე თქვით რომ ეს უფრო ადრე შეიძლებოდა რომ ყოფილიყო და ფაქტობრივად დაგვიანებული უწოდა აი წარმოიდგინეთ რომ ბატონი შარლ მიშელი როცა აგზანდებოდა როდესაც ჩვენ ფაქტობრივად იმ დღეს გვარდებოდა ყველა ადამიანის გარეთ ანუ ნიკას გარეთ გამოსვლის საკითხი ასეთი გზით იმ დღესაც შეიძლებოდა დათანხმება და იმ დღესაც შეიძლებოდა ამ საკითხის მოგვარება სულებს რა შეიძლება იმ აქციას რომელიც დღეს ჩვენ ნახეთ პარლამენტთან და აი ვახო მეგრელიშვილის და აქციის მონაწილეების შეხვედრის კადრები აჩვენა ახლა ცოტა ხნის წინ კურიერმა იყო ძალიან მწვავე შეფასებები მათი მხრიდან რა უფლებით მოხვედით ვინ შედიხართ იქ აყალბებთ 20 ივნისის მდგომარეობას ყველა ნუ სხვა უფრო მწვავე შეფასებებიც იყო არ მინდა ახლა რომ ციტირება მოვახდინო აი თქვენ როგორ ფიქრობთ რა პასუხი უნდა გასცეს თუნდაც 20 ივნისის დაზარალებულებს ოპოზიციამ რომელიც შეზარალებულზე საუბრობთ რომელსაც გარეთ მიმდინარე აქციაზე ყოფილი ეს მისმარა სახელი და გვარი ხო ახთ ადამიანებს 20 ივნისს დაზარალებული გახლავართ მეც ვიყავი იმ დღეს აქ და თავიდან ბოლომდე ყველა პერიპეტიებში მივიღე გაცენებამდე მონაწილეობა ჩემი მეგობარი ვახო მეგრელიშვილი დაჭერილი იყო საერთოდ ჩემ სხვა მეგობრებს მოხდათ ბევრი რამდენიმე ტყვია ფიზიკურად და ვისე საუბრობთ თქო არის საკითხები რომელიც ჩვენ უნდა ვაპატიოთ ერთმანეთს ძალიან მარტივი ამბავია არის ძიმე დაზიანება ჯანმრთელობისთვის რომლის პატიებასაც ვერ შევძლებთ იქ რომელი ხალხი იყო და რა საპროტესტებდა მე საერთოდ ხვანაირად უყურებ ამას მე საერთოდ გულია რომ ძალიან უხერხულია ჩვენი კოლეგების ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ასეთი ტიპის აქციების წახალისება და დაორგანიზება ისინი აქ რო შემოვლენ ამ დარბაზში მაშინ ჩემი აზრით ამ კითხვებზე მოუწევთ პასუხის გაცემა რა კონცერტებს გამდნენ მაშინ როდესაც გასაგები იყო რომ არც როგორც თვითონ ეძახიან ჯალათების შეწყალებას აპირებდა ვიგმე აქ და არც არავის არაფერი არ დავიწყებია რაც არ უნდა დავიწყებოდა რატო თქვით რომ უხერხულია აი მოდი გამგვიმარტეთ უფრო იმიტომ რომ ზოგადად ასეთი ტიპის აქციების და დახვედრების და შეძახილების მიზანი არ არის მტყუან მართლის გარჩევა ამ ხალხს არ აინტერესებს მტყუან მართალი ჩვენ მილიონჯერ ვილაპარაკეთ მათ შორის ამ აქციების მონაწილეებთან ერთად ტელევიზიითაც და ისედაც იმაზე თუ რა პროცესში ვართ ახლა და ამ პროცესის არ გაგება და ამ პროცესის არ შემჩნევა და პატიოსანი ადამიანების ლანძღვა მაშინ როდესაც ის ვისაც შენ უჭერ ხარს ერთ კვირაში აქ შემოვა და მანამდე სხვა ადამიანების გალანძღვა რომლებიც სინამდვილეში აქ კარგი მიზნით შემოვიდნენ მათ შორის ბატონი რუგუას გათავისუფლების მიზნით ამ დარბაზში არის უბრალოდ აიდენად არასერიოზული რომ ჩემი აზრით მაყურებელი ამას შეხედავს იმ განწყობით რა განწყობითაც უნდა შეხედოს. არასერიოზული განწყობა, არაგულწრფელი განწყობა, იმიტომ ესეთი განწყობა იყო იქ. აი როდესაც არაგულწრფელ განწყობაზე საუბრობთ, რას ფიქრობთ თქვენ, რა არის ამისი მიზეზი? აი კონკრეტულად თუნდაც აი პოლიტიკური ძალის ფრიდან რომელიც ახლა დაასახელეთ, ნაციონალური. იმიტომ რომ იმ ხალხს არ აინტერესებს 20 ივნისის საქმის გამოძიება ან კონფლიქტის მოგვარება. ჩემი აზრით ამ ხალხს სხვა რამე აინტერესებს, ამ ხალხს აინტერესებს პოლიტიკური ტემპერატურის დაბლა არ ჩამოწევა, არა შერიგება, არამედ სუ კონფლიქტის
გაგრძელება უდიდეს ნაწილს ამ აქტივისტების, რომლებიც რა ვიყო, აქციას არ აცდენენ, ყველა აქციას დადიან და რაღაცას აპროტესტებენ, ესმით, რაც ძირითადად ემთხვევა ნაციონალური მოძრაობის გემოვნებას. აი ეს არის სიტუაცია. ამ სიტუაციაში მე ამ აქტივისტებს არაფერს არ ვეთქვი, შეიძლება ვიღაც მართლა იყოს გულწრფელი ადამიანი. მე უბრალოდ შემცხვებოდა ნაციონალური მოძრაობის გარეშე, რომ საკუთარი კოლეგები, აი ისე შემოდიხარ პარლამენტში, რომ აი ეს გაკმოწყობილი საკუთარი კოლეგებისთვის და ამის გამო მელიას გაცხადებასაც ამ კონტექსტში აღიქვამთ ახლა, ეხლა რაც ბრძანეთ? არა, მელიასთან დაკავშირებით მე რამდენჯერმე ვიყავი ხაზგასმით ფრთხილი და მოზომილი. მელია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეა დღეს და აბა რა გამოდის? ის პატიმარია, ასე დავიწყოთ, ის პატიმარია. ჩემი აზრით ამ შემთხვევაში მე არ მივცემ თავისუფლებას, რომ ციხეში მცხოვრი ადამიანი გარეთ თავისუფლებიდან ვაკრიტიკო. მე და ნიკას აქ ის რამდენიმე, რავი, შეიძლება საათების ამბავიც კი იყოს, დარწმუნებული ვარ, გამოვა გარეთ თავისუფლებაში, ჩვენ შევხვდებით აქ პარლამენტში და მე დღეს ჩემს პირველ საპარლამენტო გამოსვლაში თქვი კიდეც, რომ მე თანახმოვარ, რომ აი ჩემი და ნიკა მელიას ხელით ჩამორთვებით დაიწყოს ეს შერიგება, რომელიც ჩვენ გვინდა, რომ საქართველოს პარლამენტში ყველა შორის მოხდეს. არა ის, რაც დღეს გარეთ ხდებოდა და ადამიანებზე ტალახის შეცვლა დაუსახურებლად, არამედ მართლა შერიგება და კონსტრუქციულ რელსებზე გადასვლა, ვისაც ეს შეგვიძლია ზოგადად. ბატონო იგი, თქვენ თქვით, რომ ამნისტიის შესახებ კანონ პროექტთან დაკავშირებით მიმდინარე განხილვებში წინა დღეებში რამდენიმე შეხვედრაზე თქვენ არ მიგიღიათ მონაწილეობა. ეხლა უნდა დაიწყოს რამდენიმე წუთში, როგორც ვიცით, უკვე პარლამენტში უმრავლესობასა და ოპოზიციას შორის შეხვედრა, იქნებით თუ არა თქვენ ამ შეხვედრაზე და თქვენი გირჩის ხედვა რა იქნება, ანუ რა პოზიციით შეხვალთ ამ მოლაპარაკებაზე, რა უნდა ჩაიწეროს ამნისტიაში? ჩემი აზრით, ჩვენი პოზიცია არის ის, რომ შეთანხმება უნდა შესრულდეს. და ამოცანა, რომ კარგად გავიგოთ შეთანხმების პუნქტები. და თუ რამე ისეთი გაუგებარია და ამის გამო, ვთქვი, ეჭქვეშ დგება შეთანხმების საკითხი, ჩემი აზრით, ჩვენს ფასილიტატორებს და მედიატორებს ვიზე უნდა გავცელდეს ამნისტია, ბატონო იაგო. ამნისტია უნდა გავცელდეს ყველაზე, ვისი დანაშაულის პატიებაც ჩვენ შეგვიძლია. ჩვენ შეიძლება არ შეგვიძლია ყველანაირ დანაშაულის პატიება, ზოგიერთ დანაშაულს უბრალოდ ვერ ვაპატიებ. ჩვენ არა ვართ შესაბამისად უფლებამოსილი პირები, მაგრამ ჩხუბი და ერთმანეთის ცემატყება, ჩემი აზრით, უნდა ვაპატიოთ ერთმანეთს. ეს არ არის უპატიებელი დანაშაული. და ბევრად უფრო მეც ვაშავებთ, როცა ამას არ პატიოთ ერთმანეთს და არასოდეს არ ვამთავრებთ იმ კონფლიქტს, რომელიც საუბედუროდ ამ ქვეყანაში 2019 წელს დაიწყო. აი მაგალითად, ისე მელიას დაუბრუნდები, მის განცხადებაში იყო საკვა წავე შეფასებები, მან მოუწოდა პოლიტიკურ პარტიებს, რომ არ მიიღონ მონაწილეობა ისტორიის გადაწერის სამარცხვინო მსვლელობაში, ეს მისი ციტატაა, უცნობ ამ ამისიას გავრცელებს ყველას და ყველაფერზე და თქვენ მაინც დისკრედიტირებული გამოხვალთ ამ პროცესიდან. თქვენ აი ესეთ მწვავე შეფასებებს იზიარებთ, ასე დგას თქვენთვის ეს საკითხი? ჯერ არავინ არ ვიცით ობიექტურად რა ამნისტიაზე საუბრობთ. ჩვენ მე მაგალითად საშუალება არ მომცემია არც ერთ დისკუსიაში არ მიღია მონაწილეობა. საერთოდ არ ვიცი და უნდა ამხოს. რაზე არიან თანახმან წინააღმდეგი. მე მინდა გავარკვიო ის, რომ ამ ამნისტიაში არაფერი არ იყოს ამორალური ფიზიკურად. მაგრამ თვითონ ეს აქტი, ამნისტიის აქტი, როგორც შემდეგებელი აქტი საქართველოს დაპირისპირებული მოსახლეობის და როგორც შემოთავაზება ჩვენი დასავლელი მეგობრების, რომ უნდა შერიგდეთ, არის ჩემი აზრით ძალიან ისეთი სწორი და მორალური გამოსავალი და ამაზე უარის თქმა უბრალოდ მე არ მესმის. და მე ვფიქრობ, რომ ეს უცფათ არ მოხდება, თქვენ იცით რა მას ჭირდება პირველი, მეორე, მესამე მოსმენა და ასე შემდეგ. ნიკა მელიასაც მიეცემა საშუალება ამ პროცესში მონაწილეობა მიიღოს გარედან, როგორც თავისუფალმა ადამიანმა საპარლამენტო ცხოვრებაში და ჩემი აზრით ჩვენ ერთობლივად მივალთ კონსენსუსამდე დარწმუნებული ვარ, არავის არ გვინდა რაღაც ამორალურ ამაზე ხელის მოწერა. დიდი მადლობა, მადლობა რომ გვერთვებოდით. იაგო ხუჩია გირჩის ერთ-ერთი ლიდერი იყო, ჩვენი სტუმარი.